IREX Media programis parglebshi samkhretis karibche mushaobis sruliat akhal standartze gadaerta. Tandatan shemtsirda webze gantavsebuli statiebis motsuloba, gaizarda vizualuri masalebis, fotoebis khvedriti tsili da drota ganmalobashi webze gachinda video masalebi. Es qolaperi iqo araerti treningisa da workshopis shedegi, sabolo shedegi ki gatsilebit efektori aghmochnda. Samkhretis karibches rogorc medis tsnobadoba gasda regionis parglebs da dghiti dghe imata webze mkitkhvelebis ritsxma. Mas shemdeg rad samkhretis karibchem IREX Media programis დახმარებით აქტიურად დაიწყო ახალი მედიის ინსტრუმენტების გამოყენება. Გაზეთი, სამხრეთის კარიბჭე როგორც გაზეთი, გახდა გაცილებით უფრო ცნობადი, ვიდრე ეს აქამდე იყო. Ამ პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭის რეპორტიორები პრესის ჟურნალისტებიდან ვების ჟურნალისტებად იქცნენ. ახლა მათ შეუძლიათ ერთდროულად დაწერონ სტატია, მოყვნენ ამბავს მხოლოდ ფოტოებით ან სულაც თავად გადაიღონ და დაამონტაჟონ სიუჟეტი. მას შემდეგ, რაც ახალი მედიის ელემენტების გაცნობა დაიწყო, მე როგორც ჟურნალისტი გავხდი უფრო კონკურენტუნარიანი. Ამავე პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭის რედაქცია, რომელსაც ერთ დროს მხოლოდ გაზეთის გამოშვება შეეძლო, სრულიად გადახალისდა ტექნიკურად, გაჩნდა მოწყობილებები არა მხოლოდ სიუჟეტების მოსამზადებლად, არამედ მოეწყო სტუდია გადაცემების ჩასაწერადაც. ახალი მედიის პროგრამის ფარგლებში სამხრეთის კარიბჭის კონტენტი გახდა ბევრად უფრო მრავალფეროვანი. ჩვენ ვაკეთებთ უკვე გადაცემასაც კვირის აქცენტი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ რეგიონში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ერთ სივრცეში დისკუსია გავმართოთ და მხარეები ერთმანეთის პირისპირ დავსვათ. ახალი მედიის ინსტრუმენტების სრულყოფილად ამოქმედება შეუმჩნეველი არც მკითხველებს დარჩენიათ. სამხრეთის კარიბჭის ვებპროდუქტი Sknews-ის მკითხველები ამბობენ, რომ ისინი სამცხე ჯავახეთში მიმდინარე მოვლენებზე ინფორმაციას ოპერატიულად იღებენ. ეს ინფორმაცია არის მრავალფეროვანი და რაც მთავარია, სანდო. ფაქტიურად ძალიან ოპერატიულია გვერდზე ინფორმაციის განახლება. ხშირ შემთხვევაში, როდესაც თუნდაც რეგიონში არ ვიყოფები, ძალიან ადვილად და მარტივად ვახერხებ რეგიონში მიმდინარე პროცესებზე ინფორმაციის მიღებას.